ჩვენ, ბათუმის ხელოვნების სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების ნაწილი, ვუერთდებით სახალხო პროტესტს. ჩვენ ვიკავებთ უნივერსიტეტის ფოიეს მანამ, სანამ ჩვენი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული. ჩვენ ვითხოვთ ჩვენი დეკანის, მამუკა ჯორბენაძის და სტუდენტების, დავით გვიანიძის, გურამ მიქელაძის, ანრი კაკაბაძის და გიორგი დავითაძის გათავისუფლებას. ასევე ანდრო ჭიჭინაძის, ვეფრია კასრაძის, გიორგი ჩაჩანიძის და ყველა რეჟიმის პატიმრის. ჩვენს მთავარ მოთხოვნად რჩება ხელახალი, სამართლიანი და დემოკრატიული არჩევნები. ვაცხადებთ, რომ ჩვენი პროტესტი არის მშვიდობიანი, არ ვუშლით ხელს სასწავლო პროცესს, ვითვალისწინებთ განსხვავებული აზრის მქონე სტუდენტების უფლებებს. იმედს ვიტოვებთ, რომ ისინი გაიაზრებენ ჩვენს პოზიციას, მხარს დაგვიჭერენ, რადგან ჩვენ ვიბრძვით ყველა სტუდენტის ღირსეული მომავლისთვის. სოლიდარობას ვუცხადებთ თბილისის თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებს, ბათუმის დრამატული თეატრის თანამშრომლებს და ყველა კულტურის წარმომადგენელს, ვინც სისტემასთან უთანასწორო ბრძოლაში მტკიცედ დგას. ძალა სტუდენტების ერთობაშია, ჩვენ გავიმარჯვებთ სახელოვნად.